მოგესალმებით ყველას. რამოდენიმე დღეში მოდის უდიდესი დღესასწაული აღდგომა. ეს დღესასწაული ჩემი ძალიან საყვარელი დღესასწაულია და დღეს მინდა თქვენ გასწავლოთ ბეკეკა ნამცხვრის მომზადება. ამისათვის დაგვჭირდება 3 ცალი კვერცხი, 1 ჭიქა შაქარი, 1/2 ქილა მაწვანე, რომელშიც უნდა გავხსნათ სოდა. პასკის სანელებლები გემოვნების მიხედვით თუ გექნებათ ლინის ზეთი ძალიან უხდება. მე მაგალითად რამოდენიმე წელს ვუშვები 300 გრამი ფქვილი, ცოტა მარილი, ქიშმიში და გამდნარი 150 გრამი კარაქი. 3 კვერცხისგან და 1 ჭიქა შაქრისგან ვაკეთებთ გოგლი მოკლს. გოგლი მოკლე გათეთრდა. ეხლა ვამატებთ გამდნარ კარაქს. მაწვანში გახსნილ პასკის სანელებლებს და ლინის ზეთის 3 წვეთს. ეხლა ვამატებთ 1/2 ქილა მაწვანს, რომელშიც გახსნილია 1 კოვზი სოდა. ჩავაყრეთ ძალიან ცოტა მარილს. და ბოლოს კი ვაყრეთ ფქვილს. ჩავაყაროთ 30 გრამი ქიშმიში. თუ არ გიყვართ, არ ჩააყაროთ. მე მაგალითად მოყვარს და ვაყრი. საცხო ფორმაში ძალიან კარგად უნდა წავუსვათ ცხიმი, გამდნარი კარაქი, რომ ცომი ზედ არ მიიკრას. მე ესე წავუსვი. რადგან მე ვფიქრობ, რომ ცომე ცოტათი ბევრი გამომივიდა, ამიტომ 2 ცალი პასკის ფორმა მაქვს და რაც დამრჩება, იმართში გადავანაწილებ. ჩავასხი ცომი ფორმაში, რაც დამრჩა ჩავასხი პასკის ფორმაში, ეხლა უნდა შევდგა 180 გრადუსზე გახურებულ ღუმელში და დაახლოებით 45 წუთი უნდა დავაყოთ. აი ესეთი ლამაზი ბეკეკა გამომივიდა. თვალები ქიშმიშით მე გავუკეთე, პუდრი დავაყარე, სუნიც გასაოცარი აქვს. წითელი ლენტაც შევაბი. რა ვიცი, ჩემი აზრით ძალიან კარგია. თუ თქვენს მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო, გააზიარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ნახვამდის, მე კიდევ ბევრ საინტერესო ვიდეოს გვერდებით. მრავალ აღდგომას დაგაწვევთ უფალმა.